თქვენი გადასახლებია ხალხასო ფუსტაფიო და გადასახლებია მაგ სოფელმა რო შეადგინოს რაღაც ისე განცხადების ვარიანტი და გადაგზავნოს სპორტის სამინისტროს შეიძლება უფრო დიდი თანხები გამოყოს და მართლა გააკეთოს ეს ნორმალური სტადიონი თორე 4000 ლარი ყობა არ ეყოფა არც მოხდება არა მე ვამო მარტივიტი ეს აი არის მაგისტრისა და როცა ფირმა აკეთებს და თუ შემოიღობება სეტკით მოსტორდება ძირ ნიატაკი და ქვიშე გადაიფარება რა ეს არის მარტივი თავისთავად კარები დადგება იგი და ეს არის ამ საქარამრო გააკეთა ეს საიდან წავა ის იქრო გააკეთა აგე რახანა მაგას რახანა სოფლის პროექტები ის 13000 ლარი დაჟდა ბოტენებული არის მე ვკითხე ზალიკოს მაგრამ 13000 ლარი შეიძლება მარტო ხელოვნურ ბალანსზე რაღაც სპორტსმენი გამოგვიშთება მაგრამ 13000 ლარი ჯდება ვიცი მარტივი ტიპის არც ბეტონურ არ დაესხა შიგნით და შემოირაგოს სეტი 4-5000 ლარი დაიდება რა თქმა უნდა ჰაშტაგი რო ფირმა რო გააკეთებს ადრე ხონა ჩვენ ამის ის და ვიცი რომ 4-5000 ლარი ჯდება სადღაც არაფერი არ თუ ჩაერთეო გაინტერესებს რომ ეს ინფორმაცია სტატისტიკა გავშიგე სპორტის სამინისტრო მიმართა მიმართავს ჩვენ როგორ დიფასტოპის სამინისტროს რომ განგებლის თხოვნის სამშენ დააკეთე მიმართვა კი ბატონო სპორტული გამოფენების პროსტა ბიზნესი ვარიანტში დააკეთე მიმართვა რომ სოფლის მოსახლეობა ითხოვს სტადიონს გადაკეთებას ეს თანხები მე მცარე პარკს თანხები რომ გადაისროლოთ კი ა შესაძლებელი არის რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამისთვის გამოყონ ძალები წაგიგეთ იმდანე რომ ამ წერილის პასუხად გაცნობეთ რომ მიმდინარე წელს ზესტაფონის რაიონის სოფელ დილიკაუში და ქვემო საქარმა და ზედა საქარის უბნებზეა რომელიც ორბანში შევიდა იქ ჩვენ გვეგვა დავწყოთ სამუშაო და მეორე ეტაპი რათა მომავალი წლის განმავლობაში დავამთავროთ მათი სრული გაზიფიცირება აღნიშნული სოფლები შეტანილია 2013 წლის დამატებით გეგმაში და სამწუხაროდ რომელიმე ახალი ობიექტის მათ შორის სოფელ პირველი სვირის ამ გეგმაში ჩატბატებას ჩვენ ვერ მოახერხებ მხოლოდ ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ შესაძლებელი გახდება ზესტაფონის რაიონის სხვა დასახლებული პუნქტების გაზიფიცირების საკითხის განხილვა. ანუ ეს არის ოფიციალური წერილი, რომელიც გვეუბნება, რომ პირველ ეტაპზე მშენებლებთანაც მე ყოველდღიური კონტაქტი მაქვს და საუბარი მაქვს და გეუბნებით ყოველმე ყოველთვის და ქცემთ პასუხს ამაზე, რომ ეს 24 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელზეც ჯერჯერობით უკვე ხელშეკრულება აქვს დადებული, აქვს ჩასაბარებელი, 15 მარტამდე უნდა ჩაებარებიათ, მაგრამ ვერ ასწრებენ 15 მარტამდე და თვის ბოლომდე ანუ აქ უკვე გაზი წავა ამ მაგისტრალში რომ გაისინჯოს და ჩააბარონ და ამის შემდეგ იწყება მეორე ეტაპი და ყველა უბნების გაზიფიცირება დაიწყება აღარ იქნება ეს გადახტობა გადახტობა და დაიწყება დასაწყისიდან და წამოყვებიან და ყველა უბანი გაკეთდება უბანში ეს გაკეთა უბანში ეს გაკეთა და ხო გაკეთა ნამდვილად სხვადასხვა არ არის დამთავრებული დამთავრებული ხო და თქვენ უბანში ვარ გაკეთებული ახლა წელს აღმოაში და იგი მაგას ამის პრიორიტეტები კიდე ამბობს ეს თანხა რომელიც ხელისუფლება დღევანდელმა მთავრობამ დღევანდელმა ჩვენმა დეპუტატმა გამგებელმა ძალისხმევა იყო ის რომ ეს თანხები ცენტრალურ ბიუჯეტზე წამოსულიყო თქვენამდე მოგვეზი რა თქმა უნდა თელ პარტიის შტაბი და სულ და გადასულიერ ინმაზე ვიღაც ასე ეხვეწონ ოცნების თავზე რა თქმა უნდა დაბარაგე და არანაცნობი ხო და გადასულია თხოვნით იმაზე რომ ეს თანხები ვიღაცას გამოგრჯონები და აღარ არის ახლა ის რომ კონცერტებში 25 მილიონებს ხარჯავდნენ და 100 მილიონებს ამიტომ ეხლა ეს ფული არის თქვენამდე მოა და თქვენ თვითონ უნდა განკარგოთ თქვენ თვითონ უნდა გაშაშა გაკეთა 15 პროექტი წელს ახლა გაკეთეთ 15 პროექტი კიდე და შეიძლება მეტეს გაკეთოს მაგრამ რამდენი უნდა გაკეთდეს კიდევ ახლა არ უნდა გახდეს ეს თანხები თქვენი დაპირისპირების ეს არის და საფუძველი აი ამიტომ უნდა გემასთან შეამოწმო ჩვენ რა ვიცით ჩვენ ზაღლებს სპეციალისტმა ნახოთ მოწერი რომელს საუკუნეში ვარ კობა რომ მე შაშა ნიცა რამდენი თამრო გაჭიდეთ ხო უყურე ბატონო კობა
რამდენი ხრეჩი თარმოდაჭი რამდენი მაშინა ხო კარიერი ჩვენთანა ჩვენალი ჩვენთან არის კანადა აღარ ვარ მე კი კოორდინატორი გინდა საბაშო დავაყაროთ პირველი კოორდინატორი სპეციალისტი კოორდინატორი შენა ხარ ნახე გაერკვიე ჩადი მაგრაშუაჩი არა კიდე მე ვამბობ იმას რომ ხალხს ისე როგორ თქვენ გინდათ ჩვენ საში ყოველთვის ზას ახლა მოვიდეს მე შესათახმებელია ბიზნესმენებს შეცმანი გასაგებია შესათახმებელი მოთორა სულ არის გასაფართოებელი დაახლოებით 30 მეტრო მე 30 მეტრო შეთახთეთ გაერკვეთ ერთმანეთში და ნუ გახდება ჩხუბის მოზეზე ერთი გაბრი ბულდოზერი გაიმისტა ჩავა 30 მეტრო და დამდენი საკუთარი არის მოსამბრები და რაფელი არ არის ჩვენ კაცო შემიწელი მე ჩამოვიდა და მე ჩამოვიდა. ირა და მე ჩამოვიდა. მე ბატონო. მე ბატონო, ყველა ხერხთან გაწევა. მოსმენეთ. ჩემი შვილია და მე ფარაში გაერო. კი ბატონო, მე ჩავ მე ვიდომ ჩემ და მე გამოგვიწევდა და გავასწორე. კი ბატონო. იმეზობლებს შეუტან ზოგი შეიძლება ხობია. იქარი ვიწრო ვიწრო ის არის ბატონო ხვიჩა. მე დამყოფი ვარ იქ არის თან ძალიან ვიწრო ის გასასვლელი რა. თქვა გაგეიწინეიცია, იქან არ გამოვა ის. კი მე დამწერდა ხოლმე საერთოდ. არა არა შეასრულე და არ ჩაიგო. ძველი არ ჩაიგო. ვიწოდე მე და ჩავჩები კიდე ხარ. მასალი ხარ. კი რა ვიცი თუ გიაყობოთ ახლა ეს აგერდი გვაჩი მაგარი არა მაგი ბატონო